თუ ეთანხმებით ამ იდეას? ყველა ასეთ ფრაზას აქვს მისამართი, სად ითქვა, როდის ითქვა და ვის მიერ ითქვა. ვთქვათ, მაგალითად აქ შეგეძლოთ დაგეწერათ, რომ სტალინი ჭამდა ბავშვებს. მიუთითებდით ლევან ბერძენიშვილის სატელევიზიო მოხსენებებიდან და ნათელი იქნებოდა, ვისაც დაინტერესებდა, შევიდოდა ინტერნეტში და ნახავდა, რომ ამას ავტორი ყავს. ამ წინადადებას აბსოლუტურად ავტორი არ ყავს. ეს არის თვითონ სტალინია ამ წინადადების. არა, ნუ სად თქვა, როგორ თქვა, ვინ თქვა, ხო უნდა იყოს ყრილობაზე თქვა, პლენუმზე თქვა, პირად საუბარში თქვა, ჟუკოვს უთხრა, როკოსოვსკის უთხრა, მიკოიანს უთხრა. ხო უნდა იყოს სადღაცას ამისი ამსახველი რაღაც დოკუმენტი. ანუ არ თქვა, არ არსებობს. თქვენ საიდან იცით? თქვენ საიდან იცით, რომ ეს მე ვნახე არქივში. თქვენ არ გექნებათ იმდენი არქივი ნახული, რაც მე მაქვს. და ამას ტყუილად იბრალებთ თქვენ, რომ თქვენ ნახული გაქვთ და მე არ მაქვს ნახული. აჰა, ანუ არ უთქვამს ესეთი არა. აბსოლუტურად და ეს არის სირცხვილი ამისი დაწერა და მე რო დამახვედრე ეს არ უნდა დაგახვედრებია ეს ჩემთვის. კი ბატონო.